ვიმჟელეთ ასევე რა თქმა უნდა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებულ პრობლემებზე, მედიის პრობლემებზე. Ძალიან სერიოზული განხილვა ჰქონდა 50%-იან ბარიერზე თბილისის მერის არჩევნების და შევთანხმდით, რომ აუცილებელია ამ კუთხით ჩვენი ბრძოლის გაგრძელება. Ძირითადად საზოგადოება თვლის, რომ ქალაქ თბილისის მერის არჩევნების უფლება მოსახლეობის უმრავლესობას თბილისის არ უნდა წავართვათ. Ამიტომ ეს იქნება ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც ბრძოლას ჩვენ გავაგრძელებთ. Საბრძოლველია უბრალოდ ბევრი რამ. Ძალიან მნიშვნელოვანი და პრინციპული თემები არის აქ. ბარიერის თემა, რა თქმა უნდა, საზოგადოებას მეც, მათ შორის საზოგადოების დარბაზს მთლიანად მიაჩნია, რომ შეიძლება უფლებამოსილების საკითხი, რომ 50% პლუს 1 უნდა მოვიდეს ამ მრჩევლის რაოდენობიდან. Შემდეგ ხმა უნდა მისცეს არჩეული მერი მაშინ ჩაითვლება ჩემი აზრით და ჩვენი აზრით საზოგადოების დარბაზის აზრით მერად. Odesat 50 plus 1 მისცემს ხმას მას.